Tușii neauțilebă, ცოცხალი ნაძვის ხექსურთ, მხოლოდ იმის ყიდვას შეძლებთ, რომელიც ან სანერგეში, ან სპეციალურ ნაკვეთშია გაზრდილი. Წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა თქვენ არა, მაგრამ რეალიზატორი დაჯარიმდეს. Წინა საახალწლო დღეების პერიოდია, როცა ნაძვის ხებზე გაზრდილი მოთხოვნის პარალელურად რეგულაციების მკაცრდება. Გარემოს დამცველები მონიტორინგს მთელი ქვეყნის მასშტაბით ახორციელებენ. Რათა შეამოწმონ, ხომ არ არის გასაყიდად გამოტანილი ნაძვები უკანონოდ მოჭრილი. Გარემოს დაცვითი ზედამხედველობის სწრაფი რეაგირების სამსახურთან ერთად ნაძვის ხე სარეალიზაციო ობიექტები დღეს ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა შემოიარა. გამარჯობათ. ნაძვები თქვენია? შეიძლება ერთი. ქალაქში ყველა ობიექტი, სადაც ნაძვის ხეები იყიდება, ასე მოწმდება. ადგილ წარმოშობის დოკუმენტი რა წარმოგვიდგინოთ, გარემოს დაცვის ზედამხედველობა. აღმოჩნდა, რომ გიორგი ნემსიწვერიძეს დოკუმენტები რიგზე აქვს. მის მსგავსად მონიტორინგი დღეს აქ ყველა გამყიდველმა გაიარა. დღევანდელი შემოწმების შედეგად აღმოჩნდა, რომ აქ მხოლოდ კანონმორჩილი მოქალაქეები მუშაობენ. არცერთ მათგანს არ აღმოაჩნდა უკანონოდ მოჭრილი ხე, თუმცა სამწუხაროდ მონიტორინგის შედეგები ყოველთვის ასეთი ნამდვილად არ არის. Სწორედ აქ და ვაგზლის ტერიტორიაზე უკანონოდ მოპოვებული 83 ძირი გასაყიდად გამზადებული სოჭი და ნაძვი გარემოს დაცვის სამინისტრომ აღმოაჩინა. ხეები ონში, ზუგდიდსა და ბორჯომშია მოჭრილი. გამოვლინდა 6 ფაქტი. უკანონო ხელმცენარეების, წიწვოვანი ხელმცენარეების შემოტანისა ქალაქ თბილისში, რაზეც სწრაფი რეაგირების სამსახურის მიერ გაფორმდა ადმინისტრაციული სამართალდამღოების ოქრო. ეს ხელმცენარეები გადატანილი იქნა გარემოს დაცვის სამინისტროს საცავში და დალუქული იქნა. თბილისის მსგავსად მონიტორინგი წიწვოვანი ხეების გაყიდვის ტერიტორიებზე მთელი საქართველოს მასშტაბით ხდება. ვინც საცნობა არ გააჩნია ჩამოერთმევა ნაძვი, შედგება ოქმი, დაიანგარიშება ზიანი, თუ ზიანი გადააჭარბებს 1000 ლარზე ზეითა, აღძრული იგზავნება სისხლის სამართალზე, პროკურატურაში საქმე. გაშენებული მაქვს პლანტაცია და ამოწმებენ. მის აქვს საბუთები და რაღაცები და იმის მიხედვით გამაქვს სარეალიზაციო ზუგდიდში. ნაძვის ხის რეალიზაცია დასაშვებია თუ ის სანერგეებში, პლანტაციებში ან საკარმიდამო ნაკვეთებშია მოპოვებული. სხვა შემთხვევაში მოჭრილ ხეზე რეალიზატორს ჯარიმის გადახდა მოუწევს.